ფათმში ბაბილონ თაუერის მშენებლობას შეჩერდა მომხდარის მიზეზა დაჭარის მთავრობის თავმჯდომარე და კომპანიის წარმომადგენელი ურთიერთ გამომრიცხავ ინფორმაციას გვაწვლია. ჩვენ შევეცადეთ გაგვერკვია თუ რავადები იყო კომპლექსის დასრულებისთვის გათვალისწინებული, თუმცა ბაბილონ თაუერის ოფიციალური ვებგვერდი გათიშული აღმოჩნდა, ინტერნეტ სივრცეში კი მოიძებნა ინფორმაცია, რომლის თანახმადაც კომპლექსის მაღაზიები, კაზინოები და სასტუმრო ნომრები 2014 წლის ბოლოს უნდა გახსნილიყო. რატომ შეჩერდა კომპლექსის მშენებლობა? სულხან მესხიძე არკვევდა. რუსთაველის ქუჩაზე მდებარე სასტუმრო ბაბილონის მშენებლობა შეჩერებულია. შეფერხება აჭარის მთავრობის თავმჯდომარის ინფორმაციით კომპანიის მეწილეებს შორის არსებულმა კონფლიქტმა და გაუგებრობამ გამოიწვია. არჩილ ხაბაძე განმარტავს, რომ რამდენიმე დღეში კომპანიის წილები ერთ მფლობელზე გადაფორმდება, რის შემდეგაც მშენებლობა განახლდება. ჩემი ინფორმაციით, ჩვენ ორივე მხარეს შევხვდით, ვიცით, რომ კომპანიას ორი დამფუძნებელი ყავს, ორი ძირითადი დამფუძნებელი. მათ შორის არის გაურკვევლობა, პრობლემა. მე როგორც ვიცით, 15 ივნისამდე უნდა გადაწყდეს მათ შორის თუ რომელი გავა წილობრივი, ну, წილს რომელი გაყიდის, ერთი შეიძლება ან მეორე. და დაფიქსირებული აქვს ეს ყველაფერი. ერთმანეთშია კონფლიქტი ახლა დამფუძნებელებს შორის, რომელიც კონფიდენციალურია. აჭარის მთავრობის თავმჯდომარის ინფორმაციას კატეგორიულად უარყოფენ ბაბილონის მენეჯმენტში. კომპანიაში განმარტავენ, რომ მშენებლობის შეჩერება პროექტის კორექტირებას უკავშირდება. შეპესე თამჯეოს გაყიდვების მენეჯერი ნინო ლიკუჩოვა ამბობს, რომ სპეციალისტები პროექტზე მუშაობას ერთ კვირაში დაასრულებენ, რის შემდეგაც მერიის არქიტექტურის სამსახურში განახლებული პროექტი დამტკიცების მიზნით გადაიგზავნება. ამ ეტაპისთვის მოგეხსენებათ, მშენებლობის პროცესი შეჩერებულია. ვაკეთებთ გარკვეულ ცვლილებებს, ფორმალურ ცვლილებებს პროექტში. ერთი კვირის ვადაში უკვე დავამთავრებთ ყველა ტექნიკურ სამუშაოებს, რაც გვაქვს პროექტის ირგვლივ ჩასატარებული. ვადასტურებ ამ ეტაპზე მხოლოდ ინფორმაციას, რომ პარტნიორთა შორის არანაირი კონფლიქტური სიტუაცია არ არსებობს. ბათუმის საკრებულოს მიერ თებერვალში მიღებული გადაწყვეტილებით ინვესტორი, რომელიც მშენებლობაში 30 მილიონი დოლარის ინვესტიციას ჩადებს და 100 ნომრიან სასტუმროს ააშენებს, ეგრეთ წოდებული კაორი გადასახადისაგან თავისუფალი იქნება. მაშინ სხდომაზე ირაკლი ჩავლეიშვილმა განაცხადა, რომ ეს შეღავათი ბაბილონზია მორგებული და ამის სანაცვლოდ ქალაქი 800,000 ლარს კარგავს. რუსთაველის ქუჩაზე, სადაც იყო მე-6 საშუალო სკოლა, დაინგრა ის სკოლა, ერთლარად ინვესტორს მიეცა, ეხლა ბაბილონზე მაქვს ლაპარაკი და მე დიდი ეჭვი მაქვს, რომ ეს დადგენილება ზუსტად ამ მეწარმის მიმართ არის მორგებული. სასტუმრო ბაბილონის მშენებლობის ნებართვა ბათუმის მერიამ გასცა, ინვესტორთან ხელშეკრულება კი ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტრომ გააფორმა.